ვარიაციები მუსიკალურ თემაზე. მოგესალმებით, პროგრამის ავტორი მარიკა ჩიჯავაძე, ხმის რეჟისორი გახლავთ ინგა გურგინაძე და ინტერნეტით ჩვენ ეთერს უზრუნველყოფს დავით კიგნაძე. ჩვენი პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომერია 240-91-92. დღეს უნდა წარმოგიდგინოთ სტუმარი, რომელიც ახლა იმყოფება ავსტრიაში და Skype-ით ან ტელეფონით ჩაგვერთვება დღეს და ასე წარმართავთ ჩვენ გადაცემას. ეს პიანისტი გახლავთ გიორგი ლაცაბიძე, ლაცო, როგორც ამ ფსევდონიმით გამოდის ის. გიორგი გველოდება ჩვენ, მაგრამ მანამდე მოდით პირველი მუსიკალური ნომერი მოვისმინოთ. მას ძალიან საინტერესო ბიოგრაფია აქვს. ის ვერ ახერხებს საქართველოში ჩამოსვლას და ამიტომ გადაწყვიტეთ, რომ სწორედ ასეთი ხერხით გავაცნოთ და შევახსენოთ ის ჩვენ ქართულ სვენას. მოდით ახლა პირველი მუსიკალური ნომერი მოვისმინოთ, ვარიაციები კარმენიდან. Thank you.
თქვენ მოისმინეთ შოპენ ჰოროვიცის კარმენის ვარიაციები, უკრავდა ჩვენი გადაცემის სტუმარი გიორგი ლაცაბიძე. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ გიორგი ინტერნეტით ჩაგვერთვება დღეს ჩვენ გადაცემაში და Skype-ით ჩაგვერთვება უფრო სწორად და თქვენ შეგიძლიათ ინტერნეტით გვადევნოთ თვალი მას, მოусვინოთ კიდევაც და უყუროთ კიდეც პირდაპირ ეთერში, მაგრამ ეს მოდით ტექნიკურად ცოტა რთული პრობლემაა და ამიტომ ჯერ კიდევ ერთი ნომერი მინდა შემოგთავაზოთ გიორგი ლაცაბიძის შესრულებით, მაგრამ მანამდე მოგაწოდებთ მასზე ძალიან მოკლე ინფორმაციას, რომ იცოდეთ როგორი დატვირთულია მისი ცხოვრება და როგორი საინტერესოა. გარდა იმისა, რომ მას უამრავი დისკი აქვს გამოშვებული, როგორც აუდიო დისკი, CD, ისე DVD გამოშვებული, არის ვენის მუსიკისა და დრამატული ხელოვნების კონსერვატორიის დოქტორი, პროფესორი, უამრავ საერთაშორისო კონკურსზეა გამარჯვებული. ამაზე ყველაფერზე ალბათ თავად უფრო დაწვრილებით მოგვიყვება ცოტა ხანში, მაგრამ მე ციტატა მინდა წაგეკითხოთ რამდენიმე ამონარიდი მისი გამოსვლების შემდეგ, რომ დაიბეჭდა. აი, ავსტრიის პრესამ ასე დაახასიათა ის: ტექნიკურად ბრწყინვალე პიანისტი, შერწყმული პოეტური ლირიზმით და ჭეშმარიტი სიღრმით. ეს დებიუსის პრელუდების ალბომზე დაწერა ინგლისის პრესამ. არაჩვეულებრივი მუსიკალური ფანტაზიის უნარი და ბგერა იშვიათად მოსმენილი. ასევე შუმანის კრაისლერიანაზე დაიწერა: რომანტიკული რეპერტუარის ფარგლებში სავსებით მართებული იქნება, რომ მას უწოდო უზადო ტექნიკური მონაცემების მქონე გრანდიოზული პიანისტი. და ძალიან ბევრია ასეთი მსგავსი ამონარიდი. მოდით ახლა კიდევ ერთი ნაწარმო, უბრალოდ ორი პიესა მოვისმინოთ. ეს არის შოპენის 23 და 24 პრელუდიები, ზედიზედ მოვისმინოთ და შემდეგ უკვე უშუალოდ გიორგის ვესაუბრებით. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვარ, შეგახსენებთ 240-91-92 ამ ნომერზე შეგიძლიათ დაგვირეკოთ, როდესაც გიორგი გვეყოლება ეთერში და მას დაუსვათ შეკითხვები. ახლა კი შოპენის პრელუდიები.
თქვენ მოისმინეთ შოპენის პრელუდიები, გიორგი ლაცაბიძის შესრულებით, შეგახსენებთ გიორგი ჩვენ ყავს პირდაპირ ეთერში ინტერნეტით, Skype-ით დაუკავშირდებით მას, მაგრამ მანამდე ვიდრე ტექნიკურად ამას მოვაგარებთ, მოდით აუდიომის მასალა მოვისმინოთ, ეს იქნება შუმანის კრაისლერიანა და პარალელურად ჩვენ გიორგის დაუკავშირდებით. Თქვენ მოისმინეთ ფრაგმენტი რობერტ ჩუმანის კრაისლერიანიდან. უკრავდა ჩვენი გადაცემის სტუმარი გიორგი ლაცაბიძე, ლაცო, რომელიც ახლა Skype-ით გვერდება. გიორგი, ხაზზე ხართ? გამარჯობა, მოგესალმები, ძალიან მიხარია, რომ ჩვენ გადაცემაში მონაწილეობთ. გამარჯობა, დოქტორ მარიკა, მადლობა მოწვევისთვის და ვაფშე მთლიანად მინდა გამოგხატო ჩემი, ასე ვთქვათ, სამადლობელო მესიჯი იმისთვის, რომ არსებობს ესეთი ჩვენი გადაცემა, როგორც არის თქვენი გადაცემა და რომ ამდენ, ასე ვთქვათ, ინიციატივას იჩენთ, რომ დაუთმოთ დრო ადამიანებისთვის, ვინც ემსახურება ხელოვნებას, არა მარტო საქართველოში, არამედ საქართველოს ფარგლებს გარეთ. დიდი მადლობა, მე მსმენელს შევახსენებ პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომერს 240-41-92 ამ ნომერზე შეგიძლიათ დარეკოთ და გიორგი ლაცაბიძეს პირდაპირ ეთერში, ავსტრიაში იმყოფება ახლა ის და თქვენ შეგიძლიათ არაჩვეულებრივი საშუალება გაქვთ პირდაპირ ეთერში დაუსვათ შეკითხვა, გაესაუბროთ მას, გამოთქვათ აზრი მის ხელოვნებაზე, გაიხსენოთ მისი გინთბილში ყოფნა,
გინ თუ მას შეხვედრი ხართ უცხოეთში და ესაუბროთ მის შემოქმედებაზე, რომელიც როგორც დასაწყისში ვთქვი, საკმაოდ მდიდარია. გიორგი, ახალგაზრდა მუსიკოსი ხარ და ამის მიუხედავად ძალიან ბევრ ამის მიაღწია უკვე. ის რომ საერთაშორისო კონკურსების ლაურეატი, ნუ ეს ქართველი მუსიკოსები, პიანისტები ბევრნი არიან ამით განებივრებული, საბედნიეროდ ჩვენ და სასიხარულოდ ეს ასე ხდება, მაგრამ ამის გარდა დოქტორი, მუსიკალური ხელოვნების დოქტორი, პროფესორი ვენაში, წამყვანი მუსიკალური დაწესებულებაში, დოკუმენტური ფილმებია გადაღებული შენზე, გამოშვებული გაქვს კომპაქტ დისკები, DVD, ხარ სტენვეის არტისტი, რაღაცა გამომრჩება უცებად, იმიტომ რომ როდესაც გავეცანი შენ ბიოგრაფიას, ძალიან ბევრი რამე გააკეთე ამ ხნის მანძილზე, რაც მოღვაწეობ ძირითადად უცხოეთში. თუმცა შენი მოღვაწეობა დაიწყო საქართველოში, თბილისში, დაამთავრა თბილისის კონსერვატორია არჩეულებრივ პროფესორთან, რუსთან ხოჯავასთან, და მოდი დავიწყოთ აქედან. ადრევე გამოაჩინე შენ, გამოავლინე მუსიკალური ნიჭი, ეს ეხება როგორც საშემსრულებლოს, ისევე საკომპოზიტორს. მე ეგეც არ მითქოს, რომ კიდევ კომპოზიტორიც ხარ და შენი ნაწარმოების პრემიერა ვიგმორ ჰოლში შედგა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია. და გამოდიხარ ისე დიდ დარბაზებში, როგორც ახლა, რომელიც მე დავასახელე, იგივე ბერლინის ფილარმონიული და სხვა. ამაზე ყველაფერზე თავად მოგვიყვი, მაგრამ როგორ დაიწყო შენი მოღვაწეობა? Моди акедан. Сетот чими мадлова миде ганухато, чими дедис мимарт, витора ман иго პირველი, რომელიც აღმოაჩინა ეს, ну, чем шоулების მიმართ, витора მე პატარა ვიყავ, როდესაც შენიშნეს ჩემი ნიჭი და სტორიგზით წაიმართა ეს ყველაფერი და დედას მადლობა მინდა უთხრა ამისთვის. ასევე ქალბატონ რუსიკოს, რომელიც ჩემი კონსერვატორის დროს ძალიან კარგ, ასე ვთქვათ, მენტორობას მიწევდა. ეს არის უაღრესად ინტელიგენტი ადამიანი და ბევრი მცოდნე. აქ არა მარტო კლასიკურ მუსიკაზე ვუშო ლაპარაკი, არამედ მე მან გავეცანი მხატვრობას, ბოტიჩელი, გოია, ოსხი, ეს იმდენად დეგა, ეს იმდენად ბევრი რაღაცა იყო ჩემთვის, ყველა შტაბიზილებები, რომ ამ ასე დამგვარად ჩემში ინსპირება სახდება, საერთოდ ძალიან ხელოვნება, ხო? ფართო განათლება მოგცათ გარდა მუსიკალურისა, ხო? პარალელებიდან. ჩეგუთს აღარ მოგიჩდებოდით, ალბომის ათვალიერებდით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ეს მუსიკოსთვის, იმიტომ რომ მე პატარა ვიყავ ისეთ მახსოვს, როდესაც ვთავდი ფირფი ეს თუ მინდა დირიჟორობა. Ну, как Хайдენის симфонии, Моцарт симфонии, ეს ვრთავდი და 7-8 წლის მე მგონი, არის ეს დედას ახსოვს ალბათ, როცა მე ვიწყებდი ესე ამ მუსიკაზე მე ასე ვთქვათ, ვიზრდებოდი. Ну, რეალურ კონსტრუქციაში მე გამიმართლა, იმიტომ რომ კავტორის კომპაუნდა და აქ ბევრი მუშაობა ზელაპარაკი, მე ბევრი მუშაობა იმ აქტროს და ერთ ძალიან ბევრი წარმატება იყო მაგ დროს, როცა მე გავდიოდი უკვე საზღვარგარეთ. სტიპენდიები მქონდა, ნუ ალბათ ჩემბერ ქართულ კოლეგას ასევე უმართლინი დრო ჩვენ მქონდა პრეზიდენტის სტიპენდია, მე სხვადასხვა სტიპენდიები არსებობდა მაგ დროს სტუდენტისთვის, ეს რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ გაგონისპირებას ახდენს და მოტივაციას, ხო? და მე გავდიოდი საზღვარგარეთ ფესტივალებში, როდის მონაწილეობას და კონკურსებში თავისთავად ხარდია და ასე დამგვარად იმართებოდა სწორი მიმართულებით. Ну, რაღაც კარგი სტრატეგიები ისახებოდა და ეს ყოფილი ალბათ იყო ტრამპლინი ისთვის, რაც მე უკვე ასე ვთქვათ, ყველაფერი შოს. კიდე ევროპაში, შემდეგ ამერიკა. აი, იცით რა არის, მე აგემში ვსწავლობდი ჯერ სასწავლებლად, ხოშულეში ჩავარე, მე მეზაცბურგში ვსწავლობდი მოცარტეომში, იქ მე ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ადამიანი შეხვდი, მუსიკოს შეხვდი, კარგი მეგობრობა მქონდა ბევრ ადამიანთან, რადგან გამიმართლა იმ ხრივ, რომ ბევრ კარგი ადამიანი შეხვდი და ბოლოს ის საერთოდ იღბალს ხო აქ მნიშვნელობა? აი, გამიმართლა თქვენ ეს იღბალს საც არა, ეს არის პირველი, მე მგონი, რასაც ძალიან ძალიან დიდი მნიშვნელობა, რა თქმა უნდა, ადამიანი იყოს კარგი ბჭყალებში პროდუქტი, ეს არის ნიჭი და ეს თუ არ არის, ვერაფერს ვერ იცავ. მაგრამ იცით, დღეს დღეობით, არ ვიცი, სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ, არიან ნახევრად ნიჭიერი ადამიანები, რომელსაც ძალიან კარგი იღბალი აქვს და ისინი, ასე ვთქვათ, საინტერნაციონალ პოდიუმზე ძვინვარებენ, რატომ? იმიტომ რომ ეს არის იღბლის თავი და აქ უმართლებთ მათ და ისინი საბედნიეროდ
მათთვის არიან კარგ ადგილზე და მათ ამ კონცერტებს აბსოლუტურად ძალიან კარგ საკონცერტო დარბაზებში. თუმცა ისინი არ შეიძლება თქოს, რომ ფენომენალურად ნიჭიერი ადამიანები არიან, ხო? თუმცა ვის როგორ ყველას ნიჭი არ არსებობს ეს ერთი, მას ბევრი გრადაცია აქვს, ბევრი დიმენსია აქვს, ასე თქვა, ჩვენ ვერ შეგვიძლია შევაფარდოთ ნიჭი, რა არის საერთოდ ნიჭი, ბევრის გამარტება მოგვიწევს, როცა ჩვენ ამ ცნებას ერთად ფენომენზე ვლაპარაკობთ. ისე რომ მოცერტეომის მე მქონდა შანსი, რომ ეს იგი წასულიყავი ამერიკაში, სხვადასხვა უნივერსიტეტები მქონდა მოწვევა, მაგრამ რატომღაც გავჩერდი ლოს-ანჯელესზე, ეს არის University of Southern California, სადაც მე ძალიან კარგ მენტორს შევხვდი ასევე, სტუარტ გორდონს და მისი მენტორობის ქვეშ მე იქ უკვე სხვა რაღაცები, ასე თქვა, აღმოვაჩინე. და აქ მიიღეთ ორმაგი მოქალაქეობა, ხო? ამერიკის მოქალაქე გახდეთ. დიახ, მე ორმაგი მოქალაქეობა მაქვს, თუმცა ჯერ მე როცა ამერიკის მოქალაქე გავხდი, ეს ალბათ ესეთი კანონია, წამართვეს ქართული მოქალაქეობა, მაგრამ მე უკან მომწეს პრეზიდენტმა, უკან მომწა მოქალაქეობა და რატომაც არას მე ქართველი ვარ, მე ძალიან მეამაყება რომ ვარ ქართველი და მეყვარს საქართველო და მინდა რომ მოქალაქე. ლოს-ანჯელესში, საუთერნ კალიფორნია, ეს არის ფრონტონ სკულ ოფ მიუზიკ, ეს ქვია საერთოდ ეს ამ მუსიკალურ სკოლას, რა იქ ამერიკაში ყოფილ მუსიკალურ სკოლას უწოდებენ, თორე ჩვენთან ეს როგორც კონსერვატორია, ამ გერმანიაში როგორც ჰოხშული, ხო? და ავსტრიაში როგორც უნივერსიტეტი დონეზე არის. და იქ მე დოქტორატურას ვიმუშავე დაახლოებით 5 წელი. და ძალიან აქ უკვე დოქტორატურა შეცმუშავ მაინც აკადემიასთან გახსნა, მე აქ წერდებს, კითხულობებს, აქვეყნებ სტატიებს და კიდევს ბევრი წერა კითხვა, ისე რომ მაგრამ მე მაინც რაღაცნაირად ორგანიზებას უკეთებდი ისეთ იმას, რომ ამ დროის მაძილზე მეკვრა და კონცერტები მემართა. ეს ძალიან პროდუქტიული წლები იყო, იმიტომ რომ მაინც მე გავდიოდი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, უკავდი მსოფლიოს მნიშვნელოვან დარბაზებში, ეს იყო გერმანია, შვეიცარია თუ ინგლისი, და ასე ამგვარად მე მაინც მენეჯერებს ვაკეთებდი ისე, რომ მეკეთებინა ეს სფერო, ანუ ასე თქვია აკადემია, და პარალელურად მქონდა შესაძლებლობა, რომ მე დამეკრა. გიორგი, რეპერტუარი საკმაოდ ფართო გაგდეხათ ჩვენ დღეს პროგრამაში. შეძლებს დაგვარათ შევიტანეთ განსხვავებული ჟანრის ნაწარმოებები, თუ საკონცერტო სამწუხაროდ ვერა, იმიტომ რომ დროის ფაქტორია. Ну, თქვათ, პირველი ნაწარმოები მოვისმინეთ ჩვენ, ბიზე ჰოროვიცი, შემდეგ იყო შოპენი, შუმანი. ახლა მინდა სმენელს შევთავაზო დებიუსის პრელუდიები. მოვისმინოთ ეს პრელუდიები და შემდეგ ჩვენ განვაგრძოთ საუბარი.
თქვენ მოისმინეთ კლოდ დებიუსის პრელუდია მთვარედ განათებული ტერასები უკრავდა გიორგი ლაცაბიძე მეორე პრელუდიაც მინდა გიორგი დაგველოდეთ მეორე პრელუდიაც მინდა შევთავაზო ეს იქნება ფოერვერკი მოდით მოისმინოთ ეს პრელუდია და შემდეგ უკვე გიორგის ვესაუბროთ
თქვენ მოისმინეთ კლოდ დებიუსის პრელუდია ფეორვერკი, ასრულებდა ჩვენი გადაცემის სტუმარი გიორგი ლაცაბიძე, რომელიც ახლა ჩვენ ეთერშია. ერთი წუთით გიორგი ახლა პირდაპირ ეთერშია. გიორგი, მოდი ვისაუბროთ ახლა. ჩვენ მსმენელს შევახსენებ, რომ მივხვდით იმის, რომ გიორგი იმყოფება ახლა ავსტრიაში, ის Skype-ით გვერდება, თქვენ შეგიძლიათ დაურეკოთ მას 220-91-92 და მას დაუსვათ კიდევ დაახლოებით 10 წუთის მანძილზე შეკითხვები. გიორგი, მე დასაწყისში რაღაც ტიტულები და ჩამოთვალე, მაგრამ არ მითქოს არაფერი, რომ ახლა იმყოფები ვიხტენშტაინის პრინცესას პატრონაჟის ქვეშ და როგორ მოხდა ეს, როგორ დაინტერესდა ის შენი შემოქმედებით და ალბათ ხო ბუნებრივი ასე მოხდა. თუმცა არის მანამდე მსმენელი გისმენთ? დიახ. მოგესალმებით, ხო ბატონო მარიკა და თქვენს გადაცემას დავლოცა. მე მიყვარს თქვენი გადაცემის გატრონული მოსმენა, მაგრამ ეხლა ვერ მოვითმინე და მინდა ვუსურვე. გიორგის ვუსურვა ყოველივე საუკეთესო ცხოვრებაში. ეს არის დიდი ქართველი და აი ასე მისაბაძი ადამიანი და მინდა სულით და გულით ვუსურვო წარმატებას. დიდი მადლობა. ჩემი ძალი განაპირობა პატარები მღას სტუმრა და ყურები დაცვიდეთ, ვინ უკრავს ბებია, ესე იგი იმდენად იგრძნეს მათ მისი მუსიკა, რომ ესე იგი ეს არის გულწრფელი მუსიკა, გულწრფელი მუსიკოსი. გილოცავთ თქვენს და თქვენს სტუმარს ყოველივე საუკეთესოს გესმის. უღურმესი მადლობა. მადლობა. დიდი მადლობა ზარისთვის, გიორგი, შემოვიდა ზარი, იმედია კიდე იქნება ეს ზარი. აი, როგორ რითი დაინტერესდა, რა იყო მისი? მე შეიძლება დაიწყო ყოფილი იქიდან, რომ აი მე როცა მოცერტომში ვსწავლდი ზარცბურგში, მაშინ გადაიღეს ჩემზე ეს დოკუმენტური ფილმი და მოხდა ისე, რომ ეს დოკუმენტური ფილმი გაიგზავნა მასთან, ანუ საერთოდ ესე იგი ლიხტენშტაინის მონარქებთან და ეთყობა. ეს მე არ ვიცი საერთოდ როგორ მოხდა ეს დოკუმენტური ფილმი, როგორ აღმოჩნდა მასთან, მაგრამ ნუ მოხდა იქიდან, რომ მე მყავდა ერთი ნაცნობი და ალბათ იქიდან გამომდინარე ეს ყველაფერი აი ტვირთა, მაგრამ დამირეკა ერთხელ და მე მაშინ ლოს-ანჯელესში ვიყავი და მისმა დივანმა მითხრა, რომ აი მის აღმატებულება სორს თქვენთან ლაპარაკი და მე უთხარი, ნუ ესე იგი მეგონა ზღაპრ პრინცი, რა პრინცი, რისი პრინცესა ზღაპარში მეგონა თან, მოკლედ დამელაპარაკა და მითხრა, რომ მე მინდაო თქვენ რომ ჩამოხვიდეთ შვეიცარიაში მისცეთ კონცერტები, ნუ ეს შვეიცარიის ტექსტენის ფაქტორი ერთი და მე რა თქმა უნდა დავთანხმდი და მე ჩავედი, ეს ცოტა მოგვიანებით იყო რა თქმა უნდა და მან არ გააკეთა რამოდენიმე კონცერტი შვეიცარიაში, ძალიან კარგი სტატიები იყო, კრიტიკა მშვენიერი იყო. მე ეს ჩემთვის ძალიან დიდი ისტორია, იმიტომ რომ მე მასტრო ცხოვრობდი 3 დღე იყო თუ 4 დღე დაპატიჟე მათ აქტავიანთი სასახლე ვადუჩი, ხო, ეს ლიხტენშტაინში, სადაც ვერ დავდიოდი უკან დამყვებოდა ეს გარდი მართლა მე რაღაც საფაში და მაგრამ ის რა არის, საოცრება არის საერთოდ, იმიტომ რომ ჩემთვის ხელა ინსპირება მოახდინა თქვენი ფაქტა, რომ იქ ვიყავი ასე თქვა, იმიტომ რომ აქვს ძალიან ბევრი ფლობენ რემბრანდს, რუბენს, ეს გალერეები აქვს ძალიან ბევრი და სხვადასხვა საშუალება მქონდა მე მენახა, ხო, და მე მხატვრობა მიდან მიყვარს და მყოფეს რო ვათვალიერებდი, უსმევდი კითხვებს, თვითონ აცოდნა, თვითონ მიხსნიდა ყველაფერს რა რა არის და ნუ იქიდან გამომდინარე მე პრინცესასთან მაქვს ურთიერთობა, მაქედან მოყოლებული, ეს 2011 წელს არის ლაპარაკი და ჩვენ ასე ვთქვათ მეგობრობთ, იცით, ეს ბოლო წლები არის უბრალოდ რა ცოტა მასა აქვს პრობლემები თვითონ ჯანმრთელობის მხრივ, მე თვითონ ყავს 4 შვილი, იმათ თავიანთი შვილები ძალიან ბევრი არის, ეს როგორც ჩვენ მიგზავნის ყოველ საახაცლოდ თავის ესე იგი ატკრიდა, ესე იგი საახაცლო ბარათი იქ სურათსაც თან ურთავს და ეს სურათი იზრდება ყოველწლიურად, მატულობენ, მატულობს, იქ შვილიშვილები ემატებიან და ეხლა მეგონც რაღაც 35-მდე არიან თლიანად, ესე იგი ეს რაში გამოიხატება გიორგი პატრონაჟი? მატერიალურად გეხმარება თუ ანუ გიწევს გასაგებია, მაგრამ მატერიალურადაც გეხმარება ხელს გიწევს კონცერტების გამართვაში? იყო ისე რა თქმა უნდა, რომ მე მატერიალურად ეხლა მე მაგათაც ზურფასესი ფორტეპიანო მიშოვა აგვისტო ფორსტერი, რაც ძალიან ცესტი ძვირი ღირს, ხო, ეს ყოველთვიურად იყადო. მე თვითონაც მის ეხლა მის ყოგამ ცხოვრობ, მაგრამ თვითონ თავიდან მე რო ჩამოვედი 2013 წელს ლოს-ანჯელესიდან ვენაში, თვითონ აქვთ მათ ბევრი ვინები და იმ
ბინა თავიანთი ბინა იყო, იქ ცხოვრობდი. მე ხალხ უბრალოდ გადავედი სხვაგან, მაგრამ ეს ხო და ნუ ძალიან რა თქმა უნდა ეს ამ მასალასაც ეხება. მაგრამ როგორც აღნიშნე ეს ბოლო წლებში უკვე მე მინდა ჩემ თვითონ დამოუკიდებელი გავხდი და მან ეს იცის და აქცეპტირებას უკეთებს ამას, ისე რომ აქ არაფერი ცუდი არ არის, თვითონ ისე მოხდა რომ მაგრამ ჩვენ დიპლომატიური ურთიერთობები ჩვენც ვენაში ჩამოდის, თვითონ მონარქებს აქვთ აქ ვენაში ორი სასახლე და ყოველთვის ადგილზე პატიჟობს ხოლმე ისე რომ. გიორგი, კიდევ ერთი თემა, შენ ხარ სტენვეის არტისტი ხო და რაში გამოიხატება, ანუ ფოტოები ვნახე მე ბევრი რაღაც განსაკუთრებული რაღაც გამჭვირვალე საკრავებია, ამის რეკლამირებას აკეთებ თუ აი რა რაში გამოიხატება ის ხარ? ეს ძალი იყო რამოდენიმე მე რეკლამაშიც რაც მე ეს ევროპული სტენვეის თუ ამერიკულის თუ სულ ერთია? საერთოდ სტენვე ერთი არის, რა თქმა უნდა ჩვენ ვიცით რომ არის ჰამბურგის სტენვე და ნიუ-იორკის სტენვე, მაგრამ ეს ტვინ სტენვე ერთად ერთიანებს ერთად ხო? ინსტრუმენტებზე როცა გვაქვს ლაპარაკი, რა თქმა უნდა აქ უკვე ხდება დიფერენცირება, იმიტომ რომ აქ ჰამბურგის სტენვე ის ზოგი ერთი უფრო ჰამბურგის სტენვე ნიუ-იორკის რომელი გიჩვენია? იცით რა არის, აქ პატარა ნიუანსებთან გვაქვს, აქ მე ხა ჰამბურგის სტენვეის უფრო ესეთი sparkling არის როგორ არის ქართულად, და ესეთი ზემოთა რეგისტრი უფრო ესეთი ის აქვს და ჰამბურგის სტენვეის ნიუ-იორკის უფრო ბასებში არის ძალიან ესეთი ორკესტრული ჟღერადობა და მამით იჯობენ, რომ გააჩნია რას უკრავ, რა გინდა და უკრა. და შენ გაქვს არჩევანი საშუალება? არჩევანი საშუალება გაქვს რადგან სტენვეის? ევროპაში ვარ, არის რაღაც გარკვეული პრიორიტეტები, მაგალითად შეიძლება მივიღო ინსტრუმენტი უფასოდ კონცერტზე, ანუ მოხდეს ეს დელივერი, რასაც ქვია ხო, გამოგზავნა, აწყობა უფასო და 3-2 დღე ეს რეპეტიციებში შეიცავს, ყველაფერი ახან სტენვე არტისტი ხარ, ეს ყველაფერი უფასოდ გაქვს. ეს რაც ეხება ევროპაში და ამერიკაში უფრო მეტი პრიორიტეტები გაქვს, აქ ევროპას უბრალოდ ცოტა სხვანაირად, მაგრამ რა თქმა უნდა კარგი ეს. ახლა მე ვთხოვ ჩვენ ხმის რეჟისორს რომ პარალელურად გაუშვას ლისტის ტრანსცენდენტური ეწოდე, ვინაიდან ჩვენ დროში შეზღუდულები ვართ, მალე გადაცემა დამთავრდება, მაგრამ ბოლო ნომერი გვინდა რომ მივცეთ უკვე ვიდეო, მაგრამ ახლა ფონზე მინდა რომ გაუშვას ეს ეწოდე და მოდით ამის ფონზე ვისაუბროთ. გთხოვთ პატარა ფრაგმენტი მოვისმინოთ, შემდეგ კი ისევ ვისაუბროთ გიორგისთან. გიორგი, ჩვენ ფონზე ვისაუბროთ, ვინაიდან ბოლოს შოპენის მაზურკა მინდა ვიდეო მასალა გავუშვა და ამის ფონზე ჩვენ ახლა ვისაუბროთ. ძალიან ბევრი შეკითხვა მაქვს, იმიტომ რომ ძალიან დატვირთული ბიოგრაფია გაქვს, როგორც თქვი. უბრალოდ ბოლოს როგორი გეგმები გაქვს და რამდენად ვიცი რომ მსმენელს შეიძლება აინტერესებდეს ის რომ როგორი შენი ოჯახური მდგომარეობა, ვიცი ყავს ორი შვილი, ქალიშვილი და ვაჟიშვილი. კი, მარიამი ცხოვრობს გერმანიაში, ვაჟიშვილი ცხოვრობს ჩემთან. იმხელა მარიამი რომ დამოუკიდებლად თუ არა ჩემს ყოფილ მეუღლესთან, ისინი ცხოვრობენ ბავარიაში. ეხლა მარიამი არის 13 წლის და ლუკა არის ეხლა 2 წლის გახდება მალე და მე მყავს ძალიან კარგი მეუღლე, ასევე პიანისტი არის, ჩვენ ერთად გავიცანით ერთ გავიცანით ერთმანეთი ვენაში და ავსტრიელია? არა ანა რუსეთიდან არის, ნიჟნოვგოროდიდან, დამთავრებული აქ სახელმწიფო კონსერვატორია ნიჟნოვგოროდის და ძალიან კარგი პიანისტია. მინდა თქვა ჩვენ ერთად გასტროლები ახ 4 ხელისთვის იქნება თუ 2 როიალისთვის იქნება, იმიტომ რომ აქ ხდება დიფერენცირება, ხანდახან არის ნაწარმოები 4 ხელისთვის, ხანდახან არის 2 როიალისთვის, ისე რომ ერთად უკრავთ, დავდივართ ფესტივალებზე, კონცერტებზე. და საერთოდ როგორია გეგმები? საქართველოში მე შეგეკითხე რომ ხომ არ ჩამოდიხარ საქართველოში, რომ პირდაპირ ეთერში მომეყვანე რომ ტექნიკურად უფრო გამართულად გავიდოდეთ მაშინ, მაგრამ ჯერ
ვერაპირებ ჩამოსვლას და როგორ მაგრამ მარიკა ხა გამოვიდა ისე რომ მე საერთოდ მე მგონი ჩამოვა ძალიან მალე იმიტომ რომ რაღაც საქმეები მაგ ჩემს კოლეგებთან ქართულ კოლეგებთან მინდა შეხვედრა და აი ზუსტად ამას დაუთმო მე და დედა ალბათ ცოტა ასე იმიტომ რომ მე დედა მინახე უკვე ამთვის მე და აი ხა სამი კვირით ვცდილობ რომ ჩამოვიდე და აი სამწუხაროდ გამოვიდა ისე რომ მე მანამდე ხო ეს ჩვენ ვიდოდა მაგრამ ეხა მაგამოდი შეიძლება ჩავოდი მაგ მაინც და ეს როდის იქნება და ბატონო დაახლოებით როდის აი მე მგონი ახლა 23 ივნისს აჰა ძალიან დიახ მაგრამ ისიც რა არის საერთოდ ბევრს გეკმავე ახლა უკვე და სერიოზულად მინდა უკვე რომ მე საქართველოს დიდხანს არ დამიკრავს და ეს ჩემი თვლი დანაშაულია ისე რომ მე უკვე სერიოზულად მივდექი ამ საქმეს არის გარკვეული სტრატეგია და ინიშნება კონცერტები ყველაფერს ალბათ მე მოგვიანებით ვიტყვი მაგრამ უკვე სერიოზულად ფიქრობ რომ მე მალე კონცერტები საქართველოში გელოდებით საქართველოში კონცერტებით გელოდებით გემშვიდობებით ახლა და ბოლოს აღღერდება ჩვენი გადაცემის ბოლოს აღღერდება შოპენის მაზურკა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ გიორგი ლაცაბიძე იყო ჩვენი გადაცემის ყველაფრისთვის და გისურვებთ წარმატებას ჩვენ გადაცემაში. დიდი მადლობა, კარგად ზანდებოდეთ გიორგი. გიორგი, კარგად ზანდებოდეთ და ახლა მოდით მოვისმინოთ შოპენის მაზურკა და ამით ვამთავრებთ დღევანდელ ჩვენ გადაცემას. გიორგი ლაცაბიძე უკროს. გადაცემას უძღვებოდი მე მარიკა ჩიჯავაძე, ავტორი პროგრამისა ვარიაციები მუსიკალურ თემაზე. მის რეჟისორი გახლდათ ინგა გურგენაძე, ხოლო ინტერნეტი ჩვენი ეთერი უზრუნველყო დავით გიგნაძემ, ეს საზოგადოებრივი რადიოა. კარგად ზანდებოდეთ.
ვარიაციები მუსიკალურ თემაზე.